საქართველოს ფეხბურთში ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის მასპინძლობაზე განაცხადი გააკეთა. ეს შეთავაზება სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში გამართულ ბრიფინგზე მინისტრმა ლადო ვარძელაშვილმა და ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ზვიად სიჭინავამ გააჟღერეს. UEFA-ში ევრო 2020-ის მასპინძლობის თაობაზე ქართული მხარის წინადადება გუშინ გაიგზავნა. თავდაპირველად იგეგმებოდა, რომ საქართველო და აზერბაიჯანი ერთობლივ განაცხად შეიტანდნენ, რაც ბაქოში ვიზიტისას საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გააცხადა. თუმცა აზერბაიჯანმა პრიორიტეტულად ოლიმპიადის მასპინძლობა დაასახელა და აქცენტი ამ მიმართულებით გააკეთა. ჩვენ ერთობლივად შევთანხმდით, რომ აზერბაიჯანი გააგრძელებს ოლიმპიადის გამართვაზე ბრძოლას, ხოლო საქართველო დამოუკიდებლად გააგრძელებს ევროპის 2020 წლის გამართოსთან დაკავშირებით ბრძოლას. ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ზვიად სიჭინავა იმედოვნებს, რომ ახალი ინიციატივა ქვეყნის საფეხბურთო მეურნეობას სხვა დონეზე გადაიყვანს. დაგეგმილია რამდენიმე ახალი სტადიონის მშენებლობა. განვითარდება სათანადო ინფრასტრუქტურა, აეროპორტები, სასტუმრო ქსელი და სატრანსპორტო მომსახურება. ფედერაციის პირველი პირის განცხადებით, ამიერიდან საქართველო FIFA UEFA-ს ეგიდით გასამართი სხვადასხვა შეჯიბრებების მიღების პრეტენზიას სისტემატურად გააცხადებს. საერთოდ ფედერაცია ვაპირებთ არა მარტო ევროპაზე შეტანას, არამედ ყველა იმ ივენთებზე, რომელიც საერთოდ გააჩნია UEFA-ს და FIFA-ს. ეს კი იქნება ქალთა ფეხბურთი, ფუტზალი, ევროპის ჩემპიონატი თუ მსოფლიოს ჩემპიონატი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი თამაშები ჩატარდება საქართველოში, რაც უფრო მეტი ხალხი ჩამოვა აქ, ვით უფრო მეც ჩვენ გავიგებთ იმ შეცდომებს, რომელიც დღეს გაგვაჩნია. ხელისუფლების და ფეხბურთის ფედერაციის წინადადებას რეალობისგან მოწყვეტილად მიიჩნევს კავშირი ჩვენი ფეხბურთის დამფუძნებელი ლევან ყიფიანი. ვეტერანი ფეხბურთელი მიიჩნევს, რომ ამ მასშტაბის ტურნირის მასპინძლობის უფლება ამ ეტაპზე წარმოუდგენლად მოჩანს, რადგან UEFA-ს მკაც მოთხოვნებს ქართული საფეხბურთო მეურნეობა მინიმალურადაც ვერ აკმაყოფილებს. თუ გადავხედავთ იმ მოთხოვნებს, ამ მოთხოვნებსაც ჩვენ კი არა, მასპინძელ ქვეყანას უყენებს UEFA, ცოტა ჩვენი ქვეყნისთვის ესეთი სახის დღევანდელ პირობებში ჩატარება მე უბრალოდ არარეალურად მიმაჩნია. UEFA-ში განაცხადი შოტლანდიას, უელსს და ირლანდიას ერთობლივად და თურქეთსაც აქვს შეტანილი. ევრო 2020-ის მასპინძლის ვინაობას UEFA 2014 წელს გააცხადებს.